კვირის გამოძიებას გამარჯვებულს ბინას გადასცემს მცდელობითი კომპანია სვეტი. კვირის გამოძიებას პატინურია საქართველოს ბანკი. პირველი ქართული ბანკი ლონდონის საფონდო ბირჟაზე. გამაგირებ, ვიცი რომ ძალიან მიყვარს და მერე სადაც გაქრება. კვირის გამოძიებას პატივნია სრობოდა. ჯანმრთელი საკვები ჯანსაღი ცხოვრებისთვის. კვირის გამოძიებას სპონსორია OK. მოაზროვნე თქვენი სისხლის სამსუქის ნავების ორთანთან ფართო არჩევა საჩუქარზე. OK, ხარისხის გარანტი. ვაიკვდარი ჯელსონისგან და მიიღეთ უფრო მეტი ტელეფონებით და ეს მეტი გასასვლელო და YouTube-ზე, Facebook-ზე თქვენ ეგ საიტი ის იღობდი კვირის გამოძიებას შემსახებ. კვირის გამოძიებას წარმოგიდგენთ მაქსიკომის 4G ოცნაგის კავშირით. დაგვირდით მაქსიკომის მიიღეთ 4 გიგაბაიტი ინტერნეტის საჩუქრად. გადაცემის კვირის გამოძიებას სპონსორი Hyundai-ს ავტომობილს. გაეზარი მსოფლიოს ჩემპიონატის ეს არის ყველაზე სლედი გოლი ახინდავს ბრაზილიაში. პროექტის სპონსორია რადიო ფორტუნა, FM აქსესი დაცვა, ოქროს სტანდარტი, FM-ზე. კვირის გამოძიებას ხარდაჭერია Mazda C3-ის ლეგენდა. კვირის გამოძიებას წარმოგიდგენთ სოკარ ჯურჯიაგაზი. სოკარი სინთფო თქვენ სახლებში. გადაცემის კვირის გამოძიებას გერაურის სპონსორია აგო. არგო შეივსე ცხოვრება. გადაცემის სპონსორი სამშენებლო კომპანია რესკო ბინაშუქის გამარჯვებულს. ახალი ტარტები 24,000 დოლარიდან ახალ კოდლასთან. რესკო შეიძლება ეს არის კარი. კვირის გამოძიებას სპონსორია საკა. გათბობის სისტემები დისტანციური მართვის ფუნქციით. საგა, ცხოვრება გამარტივებული. კვირის გამოძიებას სპონსორია კრედიტოჯი. ეს 500 ლარი. ეს არის ფულები მე მაქვს ეს არის ყველაზე სკამის გარეშე. კრედიტორჯი, ჩვენ ხვდით ფულს ხელმისაწვდომს. კვირის გამოძიებას პატიურია თბილისის მერია. ყველას ეს მუსიკალური შოუ. ეს არის იცვეკესთან ერთად რადიოზე. კვირის გამოძიებას მედია პატინური არიან რადიო ფორტუნა და რადიო არ დაედარდო. კვირის გამოძიებას ეთერი სპონსორია ალტა. ინფორმაცია პარტნიორი საქართველოში. კვირის გამოძიებას პატიურია ზუმები. ფართო არჩევანი. კვირის გამოძიებას რადიო პარტნიორია რადიო პარტნიორია ფორტუნა ფილსი FM 135 135 უახლესი შიდების თაობა. კვირის გამოძიებას სპონსორია ევროპაბეტი, ლიდერი კომპანია ასურის თამაშების სფეროში. გადაცემა კვირის გამოძიებას სპონსორია გემრიელსი შოკოლადი ბარამბო. კვირის გამოძიებას სპონსორი TBC ბანკი 20 წლის თქვენს გვერდით. კვირის გამოძიებას ინტერნეტი პარტნიორია კავკასიოს ონლაინი. კვირის გამოძიებას პატიურობთ გემრიელუდი კაიზერი. კაიზერი მეფობს. კვირის გამოძიებას სპონსორია ნაკატური. ნაკატური. აბა რა! კვირის გამოძიებას სპონსორია ზედაზენი, ზედაზენი. აბა რა! კვირის გამოძიებას პატიურია სახუზო უბანია GDG. შევიძინეთ ბინები საუკეთესო ხედით. თითევან წამებულის 68. კვირის გამოძიებას პატიურია სადაზღვევო კომპანია ალფა. ლუდი ყაზბეგი წარმოგიდგენ. გადაცემა კვირის გამოძიებას წარმოგიდგენთ ბინაჟოვი 007 პიანი გამოძია თუ ალექსე. გადაცემის კვირის გამოძიებას სპონსორია TBC. გადაცემის სპონსორია სმაილის ტელევიზორის თავში ტელევიზორს, სამსუნგ Galaxy A7 ტელეფონის, ნოუთბუქის ლენოვოს კომპიუტერსთან, ლაპტოპსთან სმაილი. ჩასაკუთებისთვის. სმაილი. ყველაზე გადაცემის სპონსორია ეს არის შოკოლადების ეს. ყველასთვის ეს არის კიტკეტზე იწევს. ეს არის ნესტლე კიტკეტი. გასვენება, მითვი კიტკეტი, ნესტლეს ხარისხით. გადაცემის კვირის გაბოჭება გენერალური სპონსორია შოკოლადი კორონა. კორონა სუფევის გემო. დღეს კვირის გამოძებას წამოვიდგინა და 10 ივნისის გაგაცნობთ ერთად. ყველას მოგესალმებით და ყველას ერთად გადაცემა და ტომი გაბუნია ბენის და ნაიასთან ერთად. კვირის გამოძიება ჩვენი მოწონის სპონსორი და ჩვენ თამაშების ეპიზოდის ზედმეტი დამკითხე სპონსორი კვირის გამოძიებაში. აქედან ყველასთვის და ყველასთვის ჩვენ რა გვაქვს და ჭიჭიკო და ის უკრაინაში რუსეთის და ხოლო ფონზე გამარჯვების ეპიზოდისთვის დამკითხოს ომი უკრაინაში ეს იდრეა. ბიჭმა უკრაინელი და სომხეთის და გამარჯვებიდანებას დროის სამყაროში და ჯვებიდანება სამყაროში დროული ინფორმაცია წამადების გამარჯვების თანაბარ გაიმართა. Будет помогать, может даже будет воевать. აქედან შემდეგ შევდენათ და ხოლო ინფორმაციის მდინარე ფოჩიამდე მდინარე ლიონე აფჭასხასთვის მდინარე კაპაჭა და ერთად გამარჯვების ეპიზოდების ზედაკაბული მდინარე ლიონისთვის მდინარე საქართველოს ენგურის მდინარეს და შემდეგ ცხოვრობა და საქართველოს მეოლაცია და ის და შემდეგი სხვა და ხიდი და შვენიერი და ის ცხოვრობდა ეს ერთმანეთის სოფელში და ის ადამიანი ყველაფერი ხიდი და ის ცხოვრობიანი და ის ლამაზები და გამარჯვების და მდინარეა. რა თქმა უნდა, დასწრება კოლაბაში და ტურიზმი კოლაბას და და ადამიანის სუღუზის თარამთოს და ზოპიტარი და ყველა თანაბარი და. რა თქმა უნდა, ჭნებანა სადღაც ჩასჯერებოდა თემა კლუბს და ეს ესპექტები და გემი სულავს და ის დონის ქუჩებს და აყალდობის ყველაფერი და გამარჯვებიდან მაღლობაზია და თქვენ გამარჯვებულს და კომპანია და ის გამარჯვებით გემია მაგალითად და დამკიცა. აჩეცოს გაერთოს ზოფში შემოგერთვები და ბაჭში სამებოქს საერთოდ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის ბატონ სამარაში და ის გამარჯვებისთვის და გადამოწესთან. მოგესალმებით, დიდი მადლობა მობზანებისთვის. მოგიწვიეთ რათა გაცნოთ თქვენ და საზოგადოებას გავაცნო ჩემი დღევანდელი გადაწყვეტილება. დღეს მოვაწერე ხელი ნიკოლოზ გვარამიას შეწყალების აქტს. ეს გადაწყვეტილება მივიღე იმის შემდეგ, რაც 19 ივნისს ამოიწურა ყველა სამართლებრივი საფეხური, როცა უზენაესმა სასამართლომ არ მიიღო განსახედველად სარჩელი, საკასაციო სარჩელი. ამ გადაწყვეტილებაზე მე არ ვაპირებ, რომ რამე ახსნა განმარტება გაგიზიაროთ, რამე თუ ეს არის ჩემი დისკრეციული უფლება, რომელსაც ვიყენებ დღეს. მინდა მხოლოდ ის გაგახსენოთ, რაც ასევე ევროპარლამენტში ვთქვი, ბრიუსელში, რომ ასეთი გადაწყვეტილება პრეზიდენტის დისკრეციული უფლება არ ექვემდებარება ვინმეს ზეწოლას, რჩევას, რეკომენდაციას თუ სხვა ტიპის მუქარას, რომ ამას თუ არ იზამთ ის მოხდება, იმას თუ იზამთ ეს მოხდება. ეს არის გადაწყვეტილება პრეზიდენტის. და მინდა კიდევ ერთი გარემოებაზე მივიპყრო თქვენი ყურადღება, რომ ის სრულიად მიუღებელი აჟიოტაჟი ზოგიერთების გასაგონად, რომელებიც თვლიან, რომ ყველაფერზე უნდა გააკეთონ კომენტარი, რომ ყველაფერი იციან, რომ არასოდეს შეუძლიათ თქვან, რომ არ ვიცი რაღაცაზე, რაც ეხებოდა პატრიარქთან ჩემ შეხვედრას. სრულიად არასოდეს არ დამესიზმრებოდა, რომ მე პატრიარქი რამეში, ბრჭყალებში და ძალიან ცუდი სიტყვა არის, გამოვიყენო, ან ჩემი რომელიმე გადაწყვეტილების ფარად, ან როგორც ზოგიერთებს უყვართ თავიანთი პიარისთვის, პატრიარქს მეუღრმეს პატივისცემას და დიდ სიყვარულს უძღვნი და მინდა დავუდასტურო აქა. უთუოდ მივალ პატრიარქის სანახავად, როცა დასრულდება მარხვის პერიოდი და ეს არავისი საქმე არ არის და არანაირად დაკავშირებული ამ საკითხთან. მე კონსტიტუციაც კარგად ვიცი და კონკორდატიც. მინდა კიდევ ის ვთქვა, რომ მომავალ კვირას მექნება სრული პრესკონფერენცია, ცოტა ახალი ფორმატით იქნება, ყველა იქნებით მოწვეული და ყველა საკითხის გახილვას შევძლებთ, თუნდაც დღევანდელი ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებებს. დიდი მადლობა. კარგი, დიდი მადლობა სალამოსებში შემოგიერთება პირდაპირ. აქედე კოსტვას თბილისში და ხოთ და სხვის და ოქროსთევზო და ხოთ და გამარჯვებითა და კვირის გამარჯვება და კოსტვას და თბილისში. განახებული კუსტბას და მასინდა მშვენიერია კუსტბას და განახლებულმა და გააკვია და თვის კვირის გამოციება და მანოსულა და სწორად და თბილისში და ის და ყველა ბიტანება დამკიცო და ის ეპიზოდება და დამკიცოს. პოლიტიკა დასაჭმელი და ის დაცხოვრობდა ჰიბრიდი LG 31630. შემდეგი სიმინდის და გამძლეობითაც მავნებლის მიმართ და პოლიტიკა დასაჭმელი და კარგი საუკეთესო მოსავალი მივიღე. თესვი დროს გამოვიყენე ბარაკას კომპანიის სასუქი ელექსიე ზორკა. კორონავირუსის გადამოჯახისთვის ვირუსების ოჯახს და COVID-19 და ხშირად დაბანახელი ტვინის და საბნით და COVID-19-ისთვის და კორონავირუსის და ყველა ვირუსებისა შემდეგ ჩახერხები და გამარჯვებისა. ახალი კორონავირუსის და COVID-19 და შემდეგისთვის და COVID-20 და შემდეგის COVID-19 და კორონავირუსის გამარჯვებისთვის ვირუსების ოჯახს და ვირუსების COVID-19 და გამარჯვებისთვის ეპიზოდები დამკიცოს. ერთად და კლასის და ერთად გაბუნებენისთან ერთად და ყველად. მე ყველამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის. კვირის გამოძიებას გამარჯვებულს ბინას გადასცემს დოლომეტი კომპანიას ვეტი. კვირის გამოძიებას პატინორია საქართველოს ბანკი. პირველი ქართული ბანკი ლონდონის საფონდო ბირჟაზე. თამაგიერად ვიცი რომ ძალიან მიყვარს და მერე სეტას გაქრება. კვირის გამოძიებას პატიონია სრობოდა. ჯანმრთელი საკვები ჯანსაღი ცხოვრებისთვის. კვირის გამოძიება სპონსორია OK. მოაზროვნე თქვენი სისხლის სამსუქის დამევის ორთანთან ფართო არჩევა საჩუქარზე. OK, ხარისხის გარანტი. ვაიკტა იქ ჯელსალისგან და მიიღეთ უფრო მეტი ტელეფონებით და ის მეტი გასასვლელო და YouTube-ზე, Facebook-ზე თქვენ ეგ საით ის იყო ორი კვირის გამოძიებას შემსახებ. კვირის გამოძიებას წარმოგიდგენთ მაქსიკომის 4G ოცნაგის კავშირით. დაგვირდიტი მაქსიკომის მიიღეთ 4 გიგაბაიტი ინტერნეტის საჩუქრად. გადაცემის კვირის გამოძიება სპონსორი Hyundai-ის ავტომობილის. გაეზარი მსოფლიოს ჩემპიონატის ეს არის ყველაზე სლეიტიკური ახინდავს ბრაზილიაში. პროექტის სპონსორია რადიო ფორტუნა, FL6-ი დაცვა. ოქროს სტანდარტი FL-ზე. კვირის გამოძიებას ხარდაჭერია Mazda C3-ის ლეგენდა. კვირის გამოძიებას წარმოგიდგენთ სოკარ ჯურჯიაკასი. სოკარი სინთფო თქვენ სახლებში. გადაცემის კვირის გამოძიებას გერაურის სპონსორია აგო. აგო, შეივსე ცხოვრება. გადაცემის სპონსორი სამშენებლო კომპანია რესკო ბინაშუქის გამარჯვებულს. ახალი ტარტები 24000 დოლარიდან ახალ კოდლასთან. რესკო შენი ეს არის კარი. კვირის გამოძიებას სპონსორია საკა. გათბობის სისტემები დისტანციური მართვის ფუნქციით. საგა, ცხოვრება გამარტივებული. კვირის გამოძიებას სპონსორია კრედიტოჩი. ეს 500 ლარი. ეს არის ფულები მე მაქვს ეს არის ყველაზე სკამის გარეშე. კრედიტოჩი, ჩვენ ხვდით ფულს ხელმისაწვდომს. კვირის გამოძიებას პატიურია თბილისის მერია. ყველას ეს მუსიკალური შოუ. ეს არის იცვეკესთან ერთად რადიოზე. კვირის გამოძიებას მედია პარტნიორი არიან რადიო ბურდონა და რადიო არ დაედარდო. კვირის გამოძიებას ეთერი სპონსორია ალტა. ინფორმაცია პარტნიორი საქართველოში. კვირის გამოძიებას პარტნიორია ზუმერი. ფართო არჩევანი. კვირის გამოძიებას რადიო პარტნიორია ფორტუნა პიოლსი FM 135 135 უახლესი შიდების თაობა. კვირის გამოძიებას სპონსორია ევროპაბეტი, ლიდერი კომპანია ასურის თამაშების სფეროში. გადაცემა კვირის გამოძიებას სპონსორია გემრიელსი შოკოლადი ბარამბო. კვირის გამოძიებას სპონსორი TBC ბანკი 20 წლის თქვენს გვერდით. კვირის გამოძიებას ინტერნეტი პარტნიორია კავკასიოს ონლაინი. კვირის გამოძიებას პატიურობთ გემრიელი ლუდი კაიზერი. კაიზერი მეფობს. კვირის გამოძიებას სპონსორია ნაკატური. ნაკატური. აბა რა! კვირის გამოძიებას სპონსორია ზედაზენი, ზედაზენი. აბა რა! კვირის გამოძიებას პატიურა სახუზო უბანია GDG. შევიძინეთ ბინები საუკეთესო ხედით. ქეთევან წამებულის 68. კვირის გამოძიებას პარტნიორია სადაზღვევო კომპანია ალფა. ლუდი აზბეგი წარმოგიდგენ. გადაცემა კვირის გამოძიებას წარმოგიდგენთ ბინაჟოვი 007 პიანი გამოძიება ალექსე. გადაცემის კვირის გამოძიებას სპონსორია TBC. გადაცემის სპონსორია სმაილის ტელევიზორის თავში ტელევიზორს, სამსუნგ Galaxy A7 ტელეფონის, ნოუთბუქის ლენოვოს კომპიუტერსთან, ლაპტოპსთან სმაილი. ჩასაკუთებისთვის. სმაილი. გადაცემის სპონსორია ეს არის შოკოლადების ეს ყველასთვის ეს არის კიტკეტ ზეითებს. ეს არის ნესტლე კიტკეტი. გაშვენება მე თვი კიტკეტი ნესტლეს ხარისხით. გადაცემის კვირის გამოძიება გერაურის სპონსორია შოკოლადი კორონა. კორონა სუფრავის გემო.